მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. დღეს ჩვენ ვნახოთ რა გეგმები აქვს სამყაროს თქვენს და თქვენს მომავალზე. ეს თემა ყოველთვის საინტერესო არის, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ხვდებით, რომ არსებობს რაღაცა ძალა, რომელიც მართავს ჩვენ ცხოვრებას და ნამდვილად, ხა გვინდა თუ არ გვინდა, მაინც ხდება ისე, როგორც საჭიროა. უბრალოდ ეს ყველაფერი თუ რამე ხდება არის იმისთვის, რომ ჩვენი სული უფრო და უფრო განვითარდეს. ამიტომ დღეს ვნახოთ ჩვენ საერთოდ რაში არის ჩვენი გზა ამჟამად ვნახოთ ახლა სად არის ჩვენი სულის მთავარი მიმართულება, ესაც აუცილებლად განვიხილოთ, რას გვასწავლის აი ახლა ამჟამად ჩვენ სამყარო, ანუ რისთვის ხდება რაღაცა მოვლენები, ხო? და რა თქმა უნდა ვნახოთ ახლა რა გზა გვაქვს, რა უნდა გავაკეთოთ. ნუ ეს რა თქმა უნდა რა საჯუქრებსაც გვიმზადებს სამყარო აუცილებლად ვკითხავთ. ეს არის მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი, როცა ჩვენ ვიცით, რომ აი თუნდაც რაღაცა მიმართულება, რა მიმართულებით უნდა ვიაროთ ჩვენ. ეს არის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა. მაგისტრის ხა დღეს იქნება ახლა საჯარო გაშლა, მაგრამ ვინც არის სულ ჩემს სივრცეში, რა თქმა უნდა, თქვენთვის იქნება ინფორმაცია უეჭველი, მაგრამ საერთოდ ყველაზე მაგარი, რა თქმა უნდა, ჩვენი რუქა არის ბედის მატრიცა. ეს არის უეჭველი, ეს არის უკვე შემოწმებული, უკვე ათასობით ადამიანისთვის მაგაკეთებული მატრიცა და რა თქმა უნდა, ის აძლევს ადამიანებს საშუალებას, რომ ნახონ თავისი გზა, თავისი მიმართულება, რა შეცდომებია, რას როგორ უნდა გაუმკლავდა ამ შეცდომებს, როგორ უნდა მოიქცე, როგორ არ უნდა მოიქცე, რისთვის არის შენთვის ის რაღაც მომენტები, რომელიც ხდება შენ ცხოვრებაში და როცა შენ ეს გაგა, ესეთი რუკა ხო და შენ მიდიხარ და როცა რაღაცა ხდება შენ ცხოვრებაში, ანუ მატრიცა რა ერთხელ აკეთებ, მთელი ცხოვრება იყენებ. თუ რაღაცა ხდება შენ ცხოვრებაში, შენ ეგრევე გეძლევა საშუალება, რომ გადაშალო, ნახო და უკვე ბევრმა სხვათა შორის დარწმუნდა იმაში, რომ არაფერი მაგ წინააღმდეგი ასტროლოგია მიყვარს უზომოდ, მაგრამ აი ის რუკა, რომელიც არის ასტროლოგიური, ეს რუკა უფრო მაგარია. იმიტომ რომ ეს даже რუკა კი ხო რუკა რა პრინციპში უფრო მაგარია, იმიტომ რომ მანდ ბევრი წვრილმანი ისეთი რაღაცები არის აღნიშნული, რაც შეიძლება როცა აკეთებ ასტროლოგიურ რუკას, ჩემთვის გაუკეთებიათ ბევრ სხვადასხვანაირი, მაგრამ აი ესეთი მითითებები, რაცაც არის მატრიცაში, იქ არ მიპოვნია, არა. უფრო აი აქ დაწვრილებით არის ყველაფერი რა ახსნილი ბედის მატრიცაში და იმიტომ ასე გიждდები ამ ინსტრუმენტზე, რომ ყოველთვის იცი რას უფრო აი რა რომელი მხარე შენი ამ დაუშვათ ახლა გიშლის ხელს, თუნდაც პირად ურთიერთობაში, თუნდაც ფინანსურ თემებში და თუნდაც შენ პირად დანიშნულებაზე, ხო და აი კიდეც პირად დანიშნულება ის ყოველთვის ყველა ეძებს, მოდის დრო, რომ ყველა ადამიანი უფიქრდება, რისთვის ვარ მე აქ, რისთვის დავიბადე, რა უნდა გავაკეთო და რაში მდებარეობს ჩემი გზა საერთოდ აი და რატო დაუშვოთ სხვა ცხოვრობს კარგად, მე იგივეს მუშაობ, ბევრს ვშრომობ, ბევრს ვდებ, დაუშვოთ ჩემ ენერგიას, ჩემ დროს, მაგრამ არ გამომდეს ისე, როგორც თქვათ, მე მინდა რომ იყოს ჩემი ცხოვრება, ხო? აი ეს არის ყველაფერი აბსოლუტურად, იმიტომ რომ ნუ ახლა მილიონარი ტექნიკები არის, როგორ შეგიძლია შენ ახლა შენი გზა მოიპოვო, მაგრამ რა საჭიროა ახლა ახალი გამოგონება თქვათ ახლა ველოსიპედის, როცა არის აგერ რუკა, რომელიც უკვე ხო გეუბნებით, რომ აი დამტკიცებული როგორც ბეჭედი რა და შეგიძლია უბრალოდ ამას მიყვე და შენი ცხოვრება უეჭველი იქნება, კარგი და ისეთი როგორც უშუალოდ შენმა სულმა რაც დაგეგმა რა. ნუ ეს ახლა უკვე ესეთი ინსტრუმენტი, რომელიც ნუ რა ვიცი, აღიარებული კი არა, ძალიან მაგარი რა. ნუ თქვენი გადასაწყვეტია, რა თქმა უნდა, ზოგს ახლა შეიძლება უნდა რომ დაბრკოლებები გქონდეს და ეს დაბრკოლებებს თქვა გაუმკლავდეს სირთულეებს, თქვა არ სჭირდება ეს არ უნდა რომ ჩადოს თავის თავში ფული და თქვა ახლა ეს არის ესეთი მიზერი იმისთვის რომ შენ აი ეს ჩათვალე რომ შენ დგახარ კარებთან, იცი რომ ამ კარებს ახლა გამოვაღებ და შევალ და
შევდევარ სიუხვის და ბედნიერების ოთახში, სადაც ჩემი ცხოვრება სრულიად იცვლება, მაგრამ ვფიქრობ. ხო არ ჯობია ხა რა იცი რა ჯობია მე ეს ფული ახლა ვიყიდო თქვათ ახლა საჭმელი ან კაბა ვიყიდო ან რა ვიცი კიდე რაღაცა ისეთი დავხარჯო რაღაცაზე ვიდრე ეს დაელოდება და იყოს რა როგორც მიდის ჩემი ცხოვრება იყოს მე შენია ვაი თუ რაღაცა ისეთი გავიგო რომ რაზეც აი მომიწევს მუშაობა ან მომიწევს რაღაცა ცვლილება ჩემ ცხოვრებაში ჯობია დავიტანჯო ისე ეს არის აი ეგეთი რამე რა ხო და ამიტომ ხა რა თქმა უნდა ვინც აი აქ კოშკი ვინც თავის ცხოვრების ცვლილებას ფიქრობს ის თავის თავში დებს თანხებს ეს არის ყველაზე მაგარი რა რო იცოდე თქვენ даже უფრო იმაზე მეტი ვიდრე თქვათ აი ახლა რომ არჩევანიც რო იყოს შვილის განათლებაში ჩავდო ამ წუთში ფული თუ ჩემ განათლებაში ეს შეიძლება ნუ ბევრისთვის იყოს ახლა ისეთი რაღაცა უარყოფითი თემა რომ მეუღებელი მოდით ასე ვთქვათ, რატო? იმიტომ რომ შენ რო განვითარდები, შენ რო დაადგები შენს გზაზე, დამერწმუნე უფრო მეტად შეიძლება რომ დაეხმარო შენს შვილებსაც მერე, ხო? იმიტომ რომ თუ დაუშვი პატარები ყავს ან რაღაცა და ის რომ შენ რო ეს ფული ეხლა უბრალოდ ბავშვს მისცე, თქვათ, სიტყვაზე, ხო? ეხლა კი, რა თქმა უნდა, ეხლა თუ შენ სადღაც საჭმელი სასმელი და ელემენტარული რაღაცები ეს სხვა რამე, მაგრამ შენ თუ გააქვს ეს მომენტი, რომ აი მოდი მეც რაღაც ახალი ვისწავლო, სადაც მე ვმუშაობ, რასაც მე ვაკეთებ, კი, მაძლევს მე რაღაცა საშუალებას, რაღაცა თანხას მაძლევს, მაგრამ ეს თანხა რა შემოყოფნის მე, ხო? და აი ამჟამად, ხო, ამ წუთში, კაი, დაუშვოთ მე რაღაცა პრობლემებს ვმკლავდები, მაგრამ ხვალდაზეկ შენ მგონი არ დაჭირდები, მე მაგალითად რო უყურებ აი ეს ადამიანს ჩემზე დიდები ვინც არიან 10 წლით, 20 წლით, რა ვარ, პატარა გოგო, მაგრამ აი ჩემზე დიდები იმათ ყველას იგივე უნდათ, რაც მინდა დაუშვათ მე ეხლა, ხო? მაგრამ სამწუხაროდ არ აქვთ დაუშვათ იმის საშუალება, რომ ეს გქონდეთ და ჩვენ გონია რომ ჩვენ მე რა ეხლა მე რა რაღაცა იქნება, ან რა შემჭირდა, ან ნუ აი ეგეთი რაღაცა, მაგრამ ადამიანს ყოველთვის უნდა კარგი ცხოვრება. მაგრამ ეს ჩვენზე დამოკიდებულია. ჩადე ფული შენს განათლებას, ჩადე ფული იმაში, რომ შენ რაღაცას მიაღწიო ამ ცხოვრებაში, უფრო ერთი ნაბიჯის წინ იყო და აი მე უკვე ყველას გავუკეთებ ყველაფერს რა. მაგრამ ჯერ შენს თავზე უნდა იზრუნო, იმიტომ რომ შენი სული აქ მოვიდა იმისთვის, რომ ის განვითარდეს, იმან რაღაცა გაიგოს. აი ცოტა მინდა რომ ფართოდ იფიქროთ რა. ეხლა იმიტომ გეუბნები თუნდაც ეს ტარო, ხო, ტარო არის უბრალოდ მაგარი ინსტრუმენტი, რომელიც ამაში ეხმარება. კი, არის აი რაღაც სხვა აი სამკითხაო და მიმკითხავე და რაღაცა, მაგრამ კი ბატონო, ზოგი მაგისთვის იყენებს. კი ბატონო, და მაგითაც აკეთებს ფულებს სიტყვაზე, მაგრამ აი მე უყურებ სულ სხვანაირად, იმიტომ რომ ეს იმხელა რა ესეთი დახმარება თუ სწორედ გამოიყენებ, აი შენი თავისთვის და სხვისთვის, ანუ უფრო ადვილად მალე გეუბნება რა უნდა გააკეთო, მატრიცა ეგრევე გეუბნება, ხო? ნუ გააკეთეთ რაღაცა თქვენთვის, რომ უფრო კარგად იცხოვროთ რა. აი ძალიან მინდა ნამდვილად, რომ აი შეცვალოს ეს მიდგომა რაღაცა რომ აი ეს შიში რომელიც გვაქვს ჩვენ აი შიში ჩვენ არ გვაძლევს საშუალებას რომ ჩვენ თავს მივცეთ უფლება რომ ვიცხოვროთ კარგად ჩვენ თვითონ ვუშლით ხელს ჩვენ ცხოვრება რა სიტყვიან ხალხი რა სიფიქრებენ ის ნათესავები და იფიქრონ რაც უნდა შენ ხო არ გეუბნებიან რომ წადე კაცი მოკალე და ვინმე მოწამლე და აბა ის კარგია რომ წახვიდე და სხვის კაცი წაართვა ოჯახიდან ან დაუნგრიო ოჯახი ეს მაგარია ხო ძალიან მაგარია და ძალიან მაგარი ბედნიერებას განიჭებს ხო ან დაუშვოთ რომ ივირაო 24 საათი და შენ იყო უბედურე და ან ვინ გეუბნა ან ჯადოები და რაღაცები გააკეთო და ნუ კანჩაის ამარცხენი რაღაცა თემები რა აი იცხოვრე ისე რომ შენ იყო კარგად და მე სულ ყველა გარშემო კარგად მაშინ იქნება აი ეს არის რა ნახოთ ახლა ჩვენ ანუ პირველ რიგში ეხლა სად იმყოფები შენ და რა არის მთავარი მიმართულება შენი სულის აი ნახოთ ახლა აი რატომღაც ეს დასტო დღეს მოითხოვა რომ უნდა რომ იმუშაოს ჩვენთან ანუ ამჟამად სად ახარ შენ
რას გასწავლის სამყარო აი ეხლა ამჟამად ამ ეტაპზე. ვნახოთ ჩვენ ეხლა თავარი შენი ეხლა ამჟამად ვუყურებთ ჩვენ თავარი შენი კარმული გაკვეთილი რომელიც ეხლა გადის შენი სული. რა უნდა გაუშვა იმისთვის რომ იყოს შეგიძლიოს რომ აი შენი გზა გააგრძელო. რომ წინ წახვედი. რა ენერგია, რა სიტუაცია ვნახოთ ახლა რა ხდება აქ ესეთი რა. შემდეგი ჩვენ ვნახოთ ახლა რა უნდა მიიღო წამით ახლა ესე ყოველთვის მიწერია, მაგრამ მინდა ესენი რა ვქო ჩამოვაყალებო კარგად რა. так, რა უნდა მიიღო შენში, საჩუქარი სამყაროდან ავიღოთ ჩვენ და თქვენი ესე იგი პირადი დანიშნულებაც ვნახოთ ჩვენ, ან ხანძლივი თქვენი გზა ვნახოთ. ანუ ესე იგი კარგად ჩამოვაყალიბო გრძელვადიანი მისია თქვენი, ესეც ვნახოთ ჩვენ აუცილებლად. ну, რა თქმა უნდა, რჩება. აჰა, ნახეთ უკვე ისწრაფე, ფეუბნებიან, ჩქარა დრო მოვიდა. კარგით, всё. ეხლა ვნახოთ ჩვენ, ანუ თქვენი ეხლა გზა. ანუ სად იმყოფებით ეხლა და რა არის ეხლა თქვენი სულის მთავარი მიმართულება. ეხლა თქვენ ხართ, ნახეთ, მეცხრე ენერგია არის აი აქ, ანუ თქვენ ზუსტად ეხლა ხართ იმ გაქვთ რაღაცა დაგროვილი, თქვენ გაქვთ რაღაცა დაგროვილი გამოცდილება. ეხლა თქვენ უკვე პრინციპში მიაღწიეთ ისეთ ზღვარს, რომ სადაც ეხლა ანუ ნახეთ, ეხლა ჩვენ ყველა ეტაპზე, ხო, ეხლა ცხრიანი არის ამ წუთში გვერდხების. ჩვენ ყოველთვის გავდივართ რაღაცას ეტაპს. იმ ეტაპს რო გავდივართ უახლოვდით ამ მეცხრე ენერგიას, ხო? ანუ ესე იგი რაღაც გამოცდილება დავაგროვეთ. ეხლა უკვე ეს გამოცდილება, რომელიც არის დაგროვილი, უკვე გვაძლევს ჩვენ მიმართულებას, ჩვენი სულის გზის. ანუ ეხლა უკვე არის დრო, რომ შენ გამოიყენო რაღაცა შენი ცოდნა, შენი გამოცდილება, რომელიც უკვე არის შენში. გაიგეთ? აი ეს არის ეხლა თქვენი, ასე ვთქვათ, მთავარი მიმართულება თქვენი სულის. რას გასწავლის თქვენ, ეხლა თქვენი რას გასწავლის თქვენ სამყარო? აი ეხლა ამ წუთში რა არის აქ მთავარი კარმული გაკვეთილი, ან განვითარება, რომელსაც ეხლა გადის თქვენი სული. ჩემო იმპერატრიცებო. ვიცით ჩვენ ხო ესე არკანი ძალიან გვიყვარს ჩვენ. ეს ჩვენი არკანი და აი ზუსტად ამას გასწავლეთ თქვენი ყველაზე მთავარი კარმული გაკვეთილი გახდეთ, ანუ სრულყოფილი ქალი, ნაყოფიერი ქალი. რას ნიშნავს იმპერატრიცა? ეს არის სიუხვე, ეს არის ნაყოფიერება, ეს არის მიმღებლობა, ეს არის სიმდიდრე. ეს არის აი ზოგისთვის კი შეიძლება ზოგისთვის აი სულ ძალიან ისე თქვა და ითქვა დაუშვოთ ახლა მზად ხარ თუ პატარა გოგო ხარ დაუშვოთ ან ხართ ისეთ ასაკში რომ შეგიძლიათ დედა გახდეთ უკვე ოჯახი შექმნათ დაუშვოთ ესეც კი ბატონო აქ არის რა იმპერატრიცა ეს არის ანუ შეიძლება შენ უკვე დაუშვოთ ახლა კარიერას აკეთებდი და ახლა მოვიდა დრო რომ დაფიქრდე რომ უკვე თქვათ გამოცდილება და უკვე უნდა შექმნა ოჯახი ან უკვე უნდა გააჩინო შვილი ან უკვე შენი დაგროვილი გამოცდილება უკვე აქციო თქვათ აი ნუ ფინანსებში ხო სიტყვაზე ანუ ფინანსურად გაიზარდო
გახდე ეს ქალი, რომელიც ანუ ეს ადამიანი, თუნდაც ბიჭებისთვის არის ეს რა თქმა უნდა, ანუ როცა შენ შეგიძლია უკვე გახდე ნაყოფიერი, შენ უკვე შეგიძლია შენი ნაყოფი გახსნე და მიიღო ეს სიუხვე, რომელიც დეს აი აქ ამ ენერგიაში რა. ეს ძალიან აი ესეთ თან მიმღები ენერგია, ანუ შენ უკვე მზად ხარ, რომ შენი გამოცდილებიდან, შენი ცოდნიდან სამომავლოდ აიღო ეს სიუხვე, რომელიც შენ გაძლევენ. აი ეს არის რა, აი ეს არის მთავარი, ამას გასწავლეს შენ ეხლა სამყარო როგორ უნდა მიიღო ეს სიუხვე, ეს ნაყოფი თქვენი გამოცდილებიდან. ძალიან მაგარი პასუხი მივიღეთ ჩვენ. და ეს არის თქვენი ზუსტად კარმული გზა. ეხლა ანუ მესამე ენერგიის განვითარება, ხო, იმპერატრიცის განვითარება, როცა ყოველთვის ეს იმას ნიშნავს, თუ დაუშვათ ბიზნესი გინდა შექმნე, კი ბატონო, არავინ არ გეუბნება უას, პირიქით მიყავ ხარ სიუხვისკენ, შენ ეხლა სამყაროს და გაკ ამისი გამოცდილება, უნდა გამოიყენო, ანუ რაღაცაზე დგა ხარ, რაღაცა გზაზე, შეიძლება ფიქრობ, რომ ახალი ბიზნესი ხო არ გავხსნა, ან ჩემი დაუშვათ ცოდნა ხომ არ ვაქციო ბიზნესად დაუშვათ, ხო? ან კიდე რა, ან ჩემი თქვათ რა დაგროვილი სიტყვაზე თანხა, რამეში ჩავდო ისეთში, რაც მე მომიტანს თქვათ სიუხვეს, ანუ იმპერატრიცა ეს ყოველთვის არის, ანუ ენერგია, სადაც აი ძალიან კარგად როცა ხარ და ძალიან აი ბედნიერად ხარ, კი შეიძლება ზოგმა ეხა შვილები გაზარდა და ეხლა თქვათ, ეხლა როგორც დედა შვილების სიტყვაზე, ეხლა ნაყოფს იღებს, თქვათ, აი როგორც კარგი დედა, ესეც არის, როგორ არა, ეხლა ნუ საჯარო გაშლა არის და ამიტომ ყველა თქვენი დაიჭირეთ, რა თქმა უნდა. ნახოთ, ესე იგი, ჩვენ რა უნდა გავუშვათ ისეთი, რაც ჩვენ, ნუ ჩვენ ეხლა მოგქონდეს საშუალება წინ ვიაროთ რა, ანუ დავუშვათ რაღაცა ენერგიის სიტუაცია, ან რაღაცა დადგენილება, რომელიც ჩვენ გვიშლის, ჩვენს განვითარებას უშლის ხელს. ან გბოჭავს. რა საინტერესოა, ნახეთ ახლა. აქ რას ვეთყოდი, იცით რა უნდა გავუშვათ? და რას არ გაძლევს საშუალებას? აქა 10-იანი თასების. ანუ თქვენ არ გჯერათ, შეიძლება ნახეთ ახლა როგორ არის. 10-იანი თასების არის ენერგია, როცა ანუ შენ თვითონ აი პოზიტიური განწყობა, მე მგონი გუშინაც იყო გაშლა და იქაც იყო იგივე პოზიციაზე 10-იანი. ანუ ეს როგორი ენერგია, იცით, როცა მე კარგად ვარ, როცა მე ბედნიერად ვარ, როცა მე მივაღწიე იმას, რომ უკვე მაქვს საშუალება, რომ სხვებსაც გავუზიარო ეს ბედნიერება, მაგრამ რადგან ჩვენ აქ ეს გამოვიდა პოზიციაზე, ანუ ჩვენ რა უნდა გავუშვათ, რომ იმისთვის რომ წინ ვიაროთ, ანუ სიტუაცია, ენერგია, დადგენილება, რომელიც უშლის ხელს, აი არაპოზიტიური განწყობა. და შეიძლება ამ მომენტში კიდე ნახეთ რა მოხდა, ან რა ხდება, ანუ შეიძლება თქვენ ზოგჯერ დაუშვათ, აი კიდე ნახეთ ახლა ერთი წამით მოიცადეთ რაღაცა მოდის ენერგია, მაგრამ მინდა ახლა დავაზუსტო რა უნდა გავუშვათ აქ. და აი ნუ ზუსტად მერყეობა იმაში, რომ გამომივა. აიცით როგორ არის? საერთოდ როცა რამეზე ფიქრობ და რამეზე ოცნებობ, ან რამე რო გინდა გააკეთო, ყოველთვის არის ყველაზე მთავარი, რომ აი ამ დროს როგორ გრძნობ თავს შენ. რა ემოცია გაქვს, რა ემოციას განიცდი. გაიგეთ რა ხდება? და შეიძლება აი ამ ეს კონდეს რომ ზოგჯერ ადამიანს რა როგორი მომენტი, აი ხო გითხარით რომ სიუხვე, ბიზნესი, ანუ დაუშვათ შენთან ნუ აი თუნდაც შვილებისგან რო გითხარით რაღაც, აქ შეიძლება ადამიანმა უარყოს
უარყოს. გაიგეთ, რომ აი არა, ნუ ეს კი, მაგრამ შეიძლება даже დახუროს უკვე, ან დახურული გქონდეს ვიღაცას უკვე ვიდეო, თქვა, თითქოს მოიცადე რა, ეხლა რა, მე აქ ფულის ძლივს შოულობ, ეხლა რაღაცებს ბოდას ეს ქალი. არიან ეგეთები, რამდენიც კიდე არ მიყვირს, მაგრამ ეს უკვე მათი ცხოვრება, მათი არჩევანი. მაგრამ შენ როცა ნამდვილად, აი ეხლა მე რო გეუბნები ძალიან მაგარ რაღაცას, ეხლა ხო, ტარო გვეუბნება ჩვენ. ეხლა რა თქმა უნდა, ეხლა გააჩნიე შენ ეხლა რა ეტაპზე ხარ, ხო? არა აქვს მნიშვნელობა, მაგრამ შენ თუ არ გჯერა, შენ თუ არა გაქვს ეს ემოცია, შიგნის შენში თუ არ ადევს ეს ემოცია, შენ ვერაფერს ვერ მიიღებ. იმიტომ რომ შენ თუ დაუშვებ თუნდაც ეხლა ყოველ დღე, აი ძალიან მაგარი პრაქტიკა, მადლიერების, თქვა, დღეური თუ გაქვს და შეგიძლიათ იქ დაწეროთ ეხლა რეალურად რისთვისაც ხართ მადლიერი, მაგრამ ეს უკვე მომხდარია. აი დაუშვეთ სამომავლოდ რაც გინდათ რომ მოხდეს, იმას უკვე თქვენ წინასწარ უხდეთ სამყაროს მადლობას, იმიტომ რომ ეს რადგან თქვენთან მოგივიდათ, ესე იგი ეს სამყაროში უკვე არის და თქვენ მისთვის უხდეთ მადლობას, რომ მზად ხართ აჩვენებ სამყაროს, რომ მზად ვარ, რომ ეს მე მივიღო. იმიტომ რომ ტყუილა ხა ყოველას ჩვენ ახლა ერთი და იგივე აზრები არ არის, მე ყოველთვის მაგას მაგალითს ვიყვან ხოლმე, თუნდაც შეიძლება შენ სახლი გინდა, მეც მინდა სახლი, მაგრამ შენი სახლი არის შეიძლება სამსართულიანი და 15 ოთახი გქონდეს და მე შეიძლება 5 ოთახიც მეყოფა და ჩემიც იქნება ორსართულიანი, მაგრამ ცოტა სხვანაირი განლაგებით. ანუ სხვადასხვა გვაქვს ჩვენ, თუმცა, ნუ სახლზე ვფიქრობთ, ხო, ორივენი სიტყვას. მაგრამ აი ეს არის რა ემოციებით იღებ შენ, ხო? შენ იმ სახლშიც რა სახლზეც რო ფიქრობ, შენ რა ემოციას დებ? შენ როგორ ფიქრობ, რომ რა ვიცი, გამომივარ, კი მინდა, როგორ არ მინდა, ყველას უნდა, მეც იმიტომ მინდა, რატო ყველას, შენ როგორი გინდა? შენ ჩადი იმაში ემოციები, ესე იგი ეგრევე მოგივათ რაღაცა, დამიჯერეთ, ეგრევე მოგივათ თქვენ აი ეს ინსაიტები, ნახეთ, აი ყველაფერი მოგივათ, აუცილებლად, უბრალოდ ეს მიიღეთ, ანუ ჩადეთ მაგაში ემოცია, ჩადეთ მაგაში აი ეს აი თქვენი სურვილი უნდა იყოს, აი გრძნობა, აი ნუ მიმიხვდეთ ხო, რასაც მინდა გითხრათ მე თქვენ რა. რა არის აუცილებელი, რაც თქვენ უნდა მიიღოთ თქვენში, რაც თქვენ დაგეხმარებათ თქვენ ზრდაში, მაგრამ შეიძლება თქვენ ახლა ამჟამად უარს ამბობთ ამაზე. ნახეთ, ახლა ვნახოთ ჩვენ რა უნდა მიიღოთ თქვენში. აი ეს მეუღებლობა, აი ნახეთ, აი რაც მე არ გითხარით, ნახეთ რა ხდება ზუსტად ეს მომენტი, რომ არ გმჯერა, რომ სამყარო ამას მომცემს. აი რაც ახლა ვილაპარაკე, აი აქეთ ორი არკანი არის. ანუ ნახეთ რა საინტერესო არის. ესე იგი რა გიშლის ხელს დაიდო მეათი ენერგია, რა მოგეხმარება 4-იანი თასების. აი ზუსტად ყველაფერი ცუდად არის, მე არ მჯერა, სამყარო შენ გაძლევს რაღაცას, აუცილებლად მოგცემს სამყარო შენ იმას, რაც შენ გჭირდება. მაგრამ აი ეს უარყოფ, აი შენ ზიხარ და უარყოფ, რომ მე ვარ აი ეს, მე არ გამომივა, გაიგეთ რა ხდება, მე ვერ შევძლებ, მე ვეცადე, აი უფრო ადრე, უფრო კარგი დრო იყო, ადრე რომ მქონდა ფული, მაშინ მაინც დამეწყო, თქვა ფულის გადადება სიტყვაზე, ან უკვე რაღა დროს აი ურთიერთობაზე მაგალითად იგივე შეგიძლიათ თქვათ, რომ ანუ მე არ მჯერა, რომ დაუშვებ, მე კაი ოჯახს შევქმნი, მე უკვე რაღა დროსია, ვაიმე რამდენი წლისა ვარ, ვაიმე ისა, ვაიმე ასე, აი ეს არის. არ მჯერა, უკვე რაღა დროსია, ჩემი ყველაფერი კარგი წლები, კარგი დრო უკვე იყო. და გაიგეთ, ანუ ამ დროს არ აქვს მნიშვნელობა. გინდა სიმდიდრესთვის, გინდა ურთიერთობის, არ აქვს მნიშვნელობა, ყველაფერი თუ რამე არ ხდება ჩვენ ცხოვრებაში, ეს მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი აი დადგენილებები, რაც გვაქვს ჩვენ როგორ ვფიქრობთ, ისე ხდება ჩვენი ცხოვრება. დღეს თქვენ ისე ცხოვრობთ, აი ეს შედეგი არის თქვენი ფიქრების, რომელიც იყო აქამდე. აი ესეც არის რა, რომ თქვენ თვითონ უარყოფთ და ნახეთ ახლა ეგ ზის აქ ხო და აქ ნახეთ ღმერთი გაწოდეთ, ღმერთი ჩვენ ყოველთვის გაწოდებს რაღაცა საშუალებას. უბრალოდ ეს არის ჩვენი საქმე, ჩვენ დავინახავთ თუ არა, არჩევანი უკაცრავად. დავინახავთ თუ არა, მივიღებთ თუ არა ამას, ხო?
აი ხა ჩემთან ესეთი მაგარი ნაკადი არის გოგოების, რომ აი სათითაოდ ყოველას ველაპარაკი მარგალიტები არიან რა. და გონდათ რაღაცა, უნდოდათ, აი რაღაც აბორიაქებულები იყვნენ, ვაიმე მინდა ვისწავლოთ, არო, მაგრამ რაღაცა შიში, რაღაცა აი და აი ამაზე ვისაუბრეთ და დღეს აი ძალიან რა ვიცი, აი მადლობა ღმერთს, რომ ძალიან კარგი ნაკადი მყავს, ისეთი ადამიანები არიან, რომ აი მართლა რაღაც აი მართლა რომ აი არჩეულები როგორც მძივისთვის რომ არჩევ რა რატო მაგრამ ამადაც გქონდათ ეს მომენტები მაგრამ რომ ერთი გოგო მყავს ძალიან კარგი ძალიან მიუყვარს და იძახეს რატომ ადრე არ მივიღე მე ეს როცა პირველი ნაკადი გქონდათ რატო არ წამოვედი კი ყველაფერს თავისი დრო აქვს და ფიქრობდა მაგრამ ეს ხო უკვე ნახეთ ახლა ჩემი გოგოები უკვე ვინც პირველი კურსი ვინც გამოვიდნენ უკვე მუშაობენ იმის მიუხედავად რომ მაგათ თავისი რაღაცა პროფესია აქვს ესეც კიდე დამატებითი არის შემოსავალი რა ცუდია თუნდაც აი რასაც შენ გახელფასი იმაზე კიდე მეტი რომ მოგივიდეს ცუდია არა და თან პლუს კიდე სულსუხარია და თან ჩადო თავის თავში ფული და უკვე ეს ისეთი რამეა რაც შენ მთელი ცხოვრება არ მოგამშვილნებს და არ მოგცემს საშუალებას რომ შენი ცხოვრო აი თქვათ უფულოდ ისეთი რამე იმიტომ რომ ადამიანებს სულ სჭირდებათ ეგეთი დახმარება და როცა ჩვენ ვერ ვპოულობთ ის ცხოვრებაში და ქალებში და მეგობრებში და რა ვიცი კიდე ვიღაცებში თქვათ ახლა პასუხებს ჩვენ და რო ყოველთვის გვეხმარება მით უმეტეს როცა შენ იცი მაგ ინსტრუმენტის სწორედ გამოყენება როგორც ეს არის როგორც ვიოლინო ხო სკრიპკა შენ ახლა რამდენიც ახლა მიეცე 10 ადამიანს და ზოგი ახლა გახდება მაესტრო ზოგი ვაფშე ისეთ რამეს დაუკრავს რომ შეიძლება გაიქცეს სახლიდან ხო ხდებით აი ეს არის ესეც ეგეთი ინსტრუმენტია ზოგი ისე დაუკრავს რომ ადამიანის ცხოვრება დალაგდება ზოგი ისე დაუკრავს რომ გაუბიტურობს რამდენიც გინდა მკითხავებიდან მოსულებით ჩემთან ადამიანები აი იმენა აი გასულელებულები ისეთი ინფორმაციებით და რატო იმიტომ რომ ადამიანმა არ იცის გამოყენება ამ უნიკალური ინსტრუმენტის მეტი არაფერი შემდეგი ვნახოთ ახლა ჩვენ მეხუთე ანუ რა სამჩუკარს გვიმზადებს ჩვენ სამყარო უახლოს მომავალში დახმარება შესაძლებლობები ან რესურსი ან შეიძლება შეხვედრა ვინმესთვის აჰა ნახეთ აი რა საჩუქარს გვიმზადებს ანუ ყველა ჩვენი აი ეს დარდი რაც ჩვენ გვაქვს ნახეთ აი ეს ჩვენი ცხოვრებიდან უნდა წავიდეს იმიტომ რომ არის შესაძლებლობა როგორ გვარ რესურსი ნახეთ ანუ პირველ რიგში შესაძლებლობა იმისი რომ მე აღარ ვინერვიულო მერვე ენერგია ეს არის სხვათა შორის მერვე ენერგია იმასაც აჩვენებს რომ თქვენ ნახავთ თქვენს გზას აქ სხვათა შორის ნუ გინდათ როგორც გინდათ ისე მიიღეთ ესაც ეზოტერიკის გზა არის მერვე ენერგია რატო იმიტომ რომ ეს არის საერთოდ დასები ეს არის ჩვენი გრძნობები ჩვენი ემპათია ჩვენი ანუ შეგრძნებები ხო ანუ ყველაფერი ეს არის და აქ ადამიანი ნახეთ შეიძლება არ იღებდა რაც მის სულს უნდოდა ამ დროს მიიღებს და გადაწყვეტილებას მიიღებს ნამდვილად და გაყვება თავის გზას იმიტომ რომ მერვე ენერგიიდან შენ გადეხარ მეცხრე ენერგიაში მეცხრე ენერგია ზუსტად ეს არის სადაც მე კარგად ვარ მე ვარ კარგად და მე გადადეხარ იმ მეათე ენერგიაში ნახეთ ახლა აქ როგორი დაკავშირება წავიდა ანუ შენ გეუბნებიან აქ რა უნდა გაუშვა ის უნდა გაუშვა რომ შენ არ გჯერა რომ შენ შეგიძლია იყო ბედნიერი შენ შეგიძლია იყო კარგად დაუშვათ და აი ამ ბედნიერებიდან მე უკვე შენ შეძლებს რომ სხვასაც გაუზიარო ეს შენი ბედნიერება და სხვაებიც გახადო ბედნიერი აი ნახეთ სამყარო რას გეუბნება მოდის ის დრო რომ შენ მართლა ამ შენ დარდს რაც კი გაქვს შენ ბევრი უკვე გამოიარე ამას შენ უკვე გაუშვებ და წახვალ იმ გზაზე სადაც მარტო იმიტომ რომ შენ ეთყობა აიღებ აქ იმას რასაც უარს ამბობ ხო დაიჯერ თქვა ნუ აიღებ შეხვალ იქ შენ გამოცდილებას მართლა თუ გამოიყენებ ნახეთ ტარო ჩვენ გვირჩევს ჩვენი გვარჩევანია გამოვიყენებ თუ არა ტარო გვაძლევს ყოველთვის რჩევას ეს არ არის როგორც აი მკითხავებმა იცი ასე წახვალ მოკვდები ასე წახვალ უარესი დაგემართება ან შეიძლება ნუ მიატოვა ეს კაც ნუ კაროჩი სიცოცხლე
არა, ტარო ჩვენ გვაძლევს რჩევას. აი ნახეთ როგორ ლამაზად გვარჩევს. შენ გეძლევა საშუალება, რომ შენი ცხოვრება გააუმჯობესო. გეძლევა საშუალება. მაგრამ შენ ვერ ყეობ. შენ ბოლომდე არ გჯერა. შენ გონია რომ გჯერა, მაგრამ ჯერ არ გჯერა, მაინც ვერ ყეობ. და ამიტომ უარყოფ და ამიტომ მე აი სამყარო, მე ღმერთი გაძლევ შენ. უბრალოდ შენ ვერ ხედავ. იმიტომ რომ შენ გონია რომ უკვე დაგვიანებულია, უკვე ცუდი დრო არის, აი მე რო გამდიდრდები მე, ანუ ყოველთვის ეძებ რაღაცა მიზეზებს რომ არ გააკეთო. გაიგეთ, ეს ან ახალგაზრდა ვარ ჯერ ნამეტანი, ან უკვე ბებერი ვარ, ან ჯერ ფული არ მაქვს, მე გავეკეთებ, ან დრო არ მაქვს. ეს ხო დრო არა, რისთვის არა გაქვს დრო? იმისთვის რომ შენი იპოვო სულის გზად, გაყვე მაგას და გახდე ბედნიერი და მე სხვებსაც ეს ბედნიერება გაუზიარო, ამისთვის არა გაქვს დრო, ამისთვის არა გაქვს ფული, აბა რისთვის გაქვს ფული? რო ზედმეტი რაღაცა იყიდო კაბა მე-15 ცალი და ან რა ვიცი მე კიდე რაღაცა სისულელე. რაც არ გჭირდება, რამდენიც გინდა რომ გააღეთ თქვენი შკაფები და ინახავთ, რამდენი რამე გიყრიათ, 100 წელი მაგას ერთხელ თუ ჩაეცვით, კაია, მაგრამ და ეს თანხა რომ დაგეგროვებიათ და თქვენ სოდნაში ჩაგედოთ, უფრო კაი იქნებოდა. ეს ჩემი აზრია, მე გიზიარებ ჩემ აზრს, თქვენ შეგიძლიათ არ დამეთანხმოთ არავითარ შემთხვევაში. უბრალოდ ჩემი არხია გიზიარებთ მე ჩემს გამოცდილებას და ჩემს აზრს. თქვენ საქმეა უკვე მიიღებთ თუ არ მიიღებთ მაგას. მე გესაუბრებით თქვენ აქ. მე არ გიმკითხავთ, მე გესაუბრებით და რადგან თუ თქვენ რეზონირდებათ, ესე იგი ეს ინფორმაციაც არის თქვენთვის. შემდეგი ვნახოთ ჩვენ, ესე იგი ანუ ესე იგი ჩვენი გრძელვადიანი მისია ვნახოთ. ან დანიშნულება. გრძელვადიანი მისია. აი სულ ასები გეუბნებით და აი ზუსტად გვაჩვენებენ ჩვენ რომ შენია საქმე რომ აი ბოლოს და ბოლოს აი გამოხვიდე თუნდაც ამ დიპრესიებიდან შენი აი თქვათ იმაზე რომ აი არ მჯერა ეს ძალიან მაგარია ნახეთ რამხელა პოტენციალი გაქვთ გავგიჟდე რა რამხელა პოტენციალი გაქვთ და ადამიანს აქ უბრალოდ იმის გამო რომ რაღაცა მიზეზების გამო არ სჯერა და გეუბნებიან შენი ხანძლივი მისია ზუსტად ეს რომ ანუ არ დაკარგო არაფრის იმედი გახდე ნახეთ მეხუთე ენერგია შენ თვითონ შენ მეხუთე ჯვარი ჩემ მოსწავლეებს ვეუბნები ნახე შენი რა მისია არის რა ანუ გამოხვიდე შენ თვითონ ამ მდგომარეობიდან ხო განიკურნო და მე დაეხმარო სხვებს იმიტომ რომ იეროფანტი ყოველთვის სხვებს ეხმარება კი შენი მისია ეს არის კი აი კიდე მე კი რომ ნამდვილად შენ ყველანაირად უნდა გამოხვიდე აი ამ კი და მიხვიდე სიუხვეს გაიგეთ რა ხდება კი არ უნდა ელოდო უნდა იმოქმედო უნდა იფიქრო ამ ცხრიანზე das ეს პენტაკლების შენ კი არ უნდა ელოდო თორე უარესი იქნება მე ნახეთ აი ზუსტად შეიძლება თუ შენ ნახე აი ეს არის სულ მაგას ვამბობ აი გააქვს ბრილიანტი მოგცეს ანუ ბრილიანტი ხართ აშკარად და თქვენ ეხლა რა შვებეთ იცით რომ ესე რა ქვია მოიცადე სადღაც მიგდებო აი ბრილიანტი რო გაჩუქონდა შენ ეხლა წახვალ და უყიდე რაღაცა რკინის იმას მასალას და ბრილიანტს ჩასვავ რკინაში აი ეს არის გაქვთ დიდი პოტენციალი მიუღებლობა არ მჯერა არ შემიძლია დრო არ მაქვს ჯერ არ მცალია მერე ჯერ ეს მერე ეს ამ დროს ნახეთ ну მოდით მივიღოთ ახლა ჩვენ რჩევა უნდა იაროთ და უნდა გქონდეთ ის საქმე რომელიც თქვენ მოგწონთ აი ნახეთ აქაც არის ნახეთ აი ბზიკი სამყარო სულ გაძლევს საშუალებას
სამყარო სულ გაძლევს ნიშანს. სამყარო ყოველთვის შენსკენ არის. უბრალოდ იპოვე შენი გზა. მიეცე შენ თავს უფლება იარო იმ გზაზე, სადაც გეძახე შენი სული. დაინახე, დღეს თითქმის 90% გამოვიდა სულ დასები. სული თქვენი გეძახის. სული ითხოვს, სული გთხოვს, დრო მოვიდა. რო დაადგეს აი შენს გზას და უკვე ბოლოს და ბოლოს, როდემდე უნდა ელოდო, როდემდე უნდა ითვალო თეთრები, რა ვიცი, ცენტები, რა სიტყვით თქვენ. როდემდე ამ ხელა პოტენციალის ადამიანი ხართ. ნუ, რა თქმა უნდა, ჩემი საქმე იყო თქვენთვის მეთქვა, რომ აი ასეთი გზა გაქვთ. შეგიძლიათ აიღოთ, შეგიძლიათ არ აიღოთ ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა, მაგრამ დასაფიქრებელი მე მგონი არის. კი. დასაფიქრებელი არის. სული მოდის აქ იმისთვის, რომ განვითარდეს. მაგისთვის ჩვენ სამყარო ყველაფერს გვაძლევს. თუნდაც ისეც რომ გვაგდებს ჩვენ ისეთ უკიდურეს მდგომარეობაში, სადაც ჩვენ ვერ ვგრძნობთ კარგად თავს, მაგრამ რისთვის იძლევა ეს ყველაფერი? ისე ვისი იმისთვის, რომ ჩვენ ვიყოთ კარგად.